მოგესალმებით, დღეს ხუთშაბათია, ეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩევს, მე ექიმისი წამყვანი ნუკა სტეფნაძე ვარ. დღევანდელ ჩვენს ეთერში ვისაუბრებ თუ რა არის D ვიტამინი, ზოგადად D ვიტამინის შესახებ, რა იწვევს ორგანიზმში D ვიტამინის დეფიციტს, როგორ ხდება მკურნალობა D ვიტამინის ნაკლებობის დროს, ვედის უნდა მივმართოთ ექიმს. ამ და სხვა საინტერესო კითხვებზე გადაცემაში ისაუბრებს ექიმი ენდოკრინოლოგი თამარ ჩადუნელი. მოგესალმებით თამარ, მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისათვის. მოგესალმებით, ასევე მადლობა თქვენ. თამარ, თავდაპირველად რომ ახსოვთ, აი რა არის ზოგადად D ვიტამინი და რამდენად მნიშვნელოვანია ის ადამიანის ორგანიზმისათვის? D ვიტამინი ეს არის ცხიმში ხსნა D ვიტამინი, რომელიც საკმაოდ დიდი სარგებელით გამოირჩევა ადამიანისთვის. მრავალმხრივი სარგებელი აქვს ის, როგორც ვიტამინი ის ყველასთვის ცნობილია, რომ კალციუმის და ფოსფორის ცვლაში მონაწილეობს და განაპირობებს ძვლის მინერალური სიმკვრივის შენარჩუნებას, თუმცა გარდა ამისა ძალიან კვლევებით დადასტურებულია მისი მრავალმხრივი დადებითი ეფექტი ადამიანის ჯანმრთელობაზე. აძლიერებს იმუნიტეტს, იმუნურ სისტემას, განსაკუთრებით COVID პანდემიის პერიოდში D ვიტამინის აქტუალობა კიდევ უფრო გამოიკვეთა იმუნიტეტის გასაძლიერებლად, საკმაოდ აქტიურად ხმართ და ვაგვარებთ D ვიტამინის დეფიციტს იმისთვის, რომ უფრო კარგი იმუნიტეტით უფრო მსუბუქად გადავიტანოთ რაიმე დაავადება, ეს იქნება COVID-ი თუ სხვა ვირუსული და ბაქტერიული ინფექციები. თუნდაც სეზონური გრიპიც რო ავიღოთ, როცა D ვიტამინის დონე ორგანიზმში ნორმალურია, სეზონური გრიპი თავადობაც კი მცირდება. D ვიტამინის როლი მნიშვნელოვანია გულ-სისხლძარღვთა სისტემაზე, რეპროდუქციულ სისტემაზე, შაქრიანი დიაბეტით დაავადებულ პირებში, განსაკუთრებით შაქრიანი დიაბეტი ტიპი 1, ეს არის ინსულინ დამოკიდებული შაქრიანი დიაბეტი, რომელიც არის აუტოიმუნური დაავადება და D ვიტამინის ნორმალური დონე განაპირობებს პანკრეასის ანუ კუჩქვეშა ჯირკვლის ბეტა უჯრედების გამართულ და გაუმჯობესებულ ფუნქციონირებას, იმ უჯრედების, რომლებიც სწორედ ინსულინს წარმოქმნის. შესაბამისად, ტიპი 1 დიაბეტის მქონე პაციენტებში D ვიტამინის ნორმალური დონე არის აუცილებელი და მნიშვნელოვანი, რითიც ხელი ეწყობა და ინსულინის გამოყოფა ხდება უფრო მოწესრიგებული, უკეთესი და შესაბამისად უმჯობესდება შაქრის დონე სისხლში. თუმცა ტიპი 2 დიაბეტის შემთხვევაშიც, ეს არის ინსულინ დამოუკიდებელი შაქრიანი დიაბეტი, არ არის აუტოიმუნური დაავადება, მაგრამ ამ შემთხვევაშიც D ვიტამინის საკმაოდ დიდი სარგებელი აქვს, იმიტომ რომ ტიპი 2-ის დროს ხშირად გვაქვს ხოლმე სიმსუქნე, ჭარბი წონის პრობლემები და D ვიტამინს სიმსუქნის მკურნალობის პროცესშიც აქტიურად ვიყენებთ. ზოგადად სიმსუქნის დროს D ვიტამინი ხშირ შემთხვევაში დაბალია, იმიტომ რომ თუ ნორმალური წონის მქონე პაციენტს D ვიტამინი უფრო მცირე რაოდენობით მიღებული აკმაყოფილებს, სიმსუქნის შემთხვევაში ორჯერ და სამჯერ მეტია D ვიტამინზე მოთხოვნილება, გაზრდილია მოთხოვნილება და ერთ-ერთი რისკჯგუფი, სადაც უნდა განისაზღვროს D ვიტამინი და გამოირიცხოს ხომანარი დეფიციტი D ვიტამინის, გახლავთ ჭარბწონიანი და სიმსუქნის მქონე პირები. აი სიმსუქნის შეგეკითხებით, თამარ, ანუ სიმსუქნე შეიძლება გამოიწვიოს, ასე ვთქვათ, პრეპარატებად. ამ შემთხვევაში, აი როცა ჭარბი წონა გაქვს პრეპარატ, ამ შემთხვევაში ხდება ეს დევიტამინი? ნებისმიერი სიმსუქნის შემთხვევაში, იმიტომ რომ შეწოვა D ვიტამინის წარმოქმნა არის უფრო შენელებული, გაძნელებული. D ვიტამინს ძირითადად ვიღებთ ჩვენ მზის სხივების, ულტრაისფერის სხივების მოქმედების შედეგად. ანუ თუ ადამიანს არ უწევს მზეზე ყოფნა ხშირად, რეგულარულად, საკვებიდან ფაქტობრივად ვერ ვიღებთ. ძალიან მცირე დოზებით არის D ვიტამინი საკვე პროდუქტებში და ძირითადი მარაგი ივსება მზის სხივებით. თუმცა მზის სხივებით მთელი დღის განმავლობაში მზეზე ყოფნა, ანუ მუდმივად ყოველთვის არ წარმოიქმნება D ვიტამინი. მზეზე ყოფნის დროს უნდა დავაკვირდეთ ჩვენს ჩრდილს. თუ ჩრდილი არის ჩვენზე პატარა, ის უბრალოდ აი ამ დროს ეს მზის სხივები წარმოქმნის D ვიტამინს. და კანის ხილული სივრცეც უნდა იყოს, ანუ ცოტა ღია ტანსაცმელი, რითიც უნდა კანთან მზის ულტრაისფერის სხივების მოქმედებით უნდა წარმოიქმნას D ვიტამინის სისხლში. გასაგებია, D ვიტამინის ნაკლებობა, დეფიციტი, რამ შეიძლება გამოიწვიოს აი ორგანიზმში? ძირითადი მიზეზი, გამომწვევი რა შეიძლება იყოს? D ვიტამინის დეფიციტის მიზეზი არის ძირითადად შენობაში ყოფნა, ზეზე ყოფნის ნაკლებობა, დახურული ტანსაცმლის ტარება, ანუ პირები, რომლებიც მონაზვნები მაგალითად და ესეთი პირები, რომლებიც დახურული ტანსაცმლით მოძრაობენ და მზეზე ყოფნა ღია ფაქტობრივად არ უწევთ, არის რისკჯგუფი, რომელთაც D ვიტამინი ხშირ შემთხვევაში დაბალი აქვთ. და მუდმივად შენობაში მყოფი პირები,
აი როგორ უნდა მივხვდეთ რომ ნაკლებობა გვაქვს დევიტამინის, რა ახასიათებს, რა სიმპტომები აქვს? ჩვილები, სიმპტომები დევიტამინის დეფიციტისთვის დამახასიათებელია. საერთო სისუსტე, ადვილად დაღლა, თმის სვენა, ფრჩხილების მტრევადობა, ფრჩხილების აშრევება. დამახასიათებელია განსაკუთრებით მნიშვნელოვანი სიმპტომი არის ხოლმე გაძლიერებული ჭარბი ოფლიანობა, ღამის საათებში ოფლიანობა, სხეულის ოფლიანობის გაძლიერება. კბილების პრობლემები, ხშირი კარიესიც, იმიტომ რომ დევიტამინის დეფიციტის დროს, რა თქმა უნდა, ორგანიზმში არის კალციუმის დეფიციტი. იმიტომ რომ თუ არ არის დევიტამინი ნორმალური დონით სისხლში, შესაბამისად არ ხდება კალციუმის შეწოვა. და დევიტამინის დეფიციტს თან ახლავს ხოლმე კალციუმის დეფიციტი და ერთობლივი ჩივილები. ან გართულება ერთ-ერთი შეიძლება იყოს დევიტამინის ნაკლობის ჰიპოკალცემია, კი ბატონო, კალციუმის დეფიციტი და ძვლის მინერალური სიმკვრივის დაქვეითება. მკურნალობის პროცესი როგორ ხდება, პრეპარატები ინიშნება, თუ რაი როდის უნდა მიმართონ ექიმს და ეს პროცედურა როგორი არის უკვე მკურნალობის აღდგენის თვალსაზრისით? თუ პაციენტს აქვს გარკვეული ეჭვი იმაზე, რომ აქვს დევიტამინის დეფიციტი, ან თუ ექიმთან კონსულტაციის დროს ეჭვი მიიტანება დევიტამინის დეფიციტზე, რა თქმა უნდა, პირველ რიგში კეთდება ანალიზი, სისხლის ანალიზით დგინდება დევიტამინის დონე სისხლში, არის ნორმა თუ არის დაბალი. შესაბამისად უკვე იწყება მკურნალობა. დევიტამინის დეფიციტის მკურნალობა არის მედიკამენტით, ანუ წამალი ინიშნება, პრეპარატი ინიშნება შესაბამისი დოზით. აქ უკვე დოზას განსაზღვრავს ექიმი, პაციენტის ასაკი, წონა რამდენია, სიმსუქნის დროს როგორც გითხარით, მეტი დოზა არის საჭირო ნორმალური წონის შემთხვევაში, უფრო ნაკლები დოზა. ანუ ყველას ერთი დოზით დევიტამინი ვერ დაინიშნება. კანის ფერს აქვს მნიშვნელობა, სხეულის მასის ინდექსი რამდენია, ზოგადად ჩივილები როგორია და თვითონ შედეგი, ანალიზის შედეგი რამდენია, იმის მიხედვით ინიშნება პრეპარატი. დევიტამინის პრეპარატი სუფთა სახით, რომელიც შეავსებს დეფიციტს და შემდგომ უკვე შემანარჩუნებელი დოზით ვანარჩუნებთ ხოლმე დევიტამინის ნორმაში და შემდგომ ხსნით. დევიტამინის დეფიციტი მუდმივ მკურნალობას არ საჭიროებს. ანუ ეს შეიძლება რომ ერთ ხელი მკურნალოს და აღდგეს ეს პროცესი თუ და მეორე გარკვეული პერიოდულობით აი შემოდგომა ზამთრის პერიოდებში სასურველია რომ გადამოწმდეს. ზაფხულში მზის ხმები არ გვაკლია და როცა უკვე ნამკურნალებია პაციენტი, როგორც წესი არ ჭირდებათ ხოლმე დამატებით კიდე მედიკამენტის მიღება, მაგრამ შემოდგომა ზამთრის პერიოდი უკვე ჯობია რომ გადაკონტროლდეს ჩივილების არსებობის შემთხვევაში. გასაგებია, თამარ, თქვენ ისაუბრეთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ზოგადად ეს დევიტამინი ადამიანის ორგანიზმისთვის, აი COVID პანდემია ახლა ყველასთვის აქტუალური პრობლემაა და ამ დროსაც ინიშნება უკვე პრეპარატი. აი ორსულების შემთხვევაში ხშირად აინტერესებთ ხოლმე დეფიციტი, რამდენად მნიშვნელოვანი არის დევიტამინის დეფიციტი, როდესაც აქვს ორსულს? ორსულობის დროს ზოგადად გაზრდილია მოთხოვნილება დევიტამინის და კალციუმის, ანუ ორსულ ქალს უფრო მეტი ჭირდება დევიტამინი ვიდრე სხვა ადამიანს და ასეთ შემთხვევაში დევიტამინის დეფიციტი უნდა დროულად ორსულობის პერიოდშივე აღმოიფხვრას, რომ ნაყოფზე არ იყოს გარკვეული ჩივილები, პრობლემები, ანუ რაკიტის ერთ-ერთი რისკ ფაქტორი არის დედის ორსული ქალის დევიტამინის დეფიციტი. ნუ ხა რაკიტს კალციუმის დეფიციტი რა თქმა უნდა განსაზღვრავს, მაგრამ ორსულობის დროს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ქალი იღებდეს დევიტამინს შესაბამის ტრიმესტრში ექიმის დანიშნულებით და არა თვითნებურად და შესაბამისად სწორად შერჩეული დოზებით. თვითნებურად და თვითმკურნალობა არაფრით არ არის რეკომენდირებული, ეს ეხება როგორც ორსულს, ასევე არაორსულს. და თუ არის დევიტამინის დეფიციტი, ეს მარტივად ექვემდებარება მკურნალობას და სასურველია, რომ აუცილებლად მოგვარდეს. აი გართულება გარდა აი ორსულებისა, ყველა ადამიანში თქვენ თავდაპირველად კი აღნიშნეთ, მაგრამ აი მაქსიმალური გართულება რა შეიძლება გამოიწვიოს, როცა არ მიმართავთ დროულად, ან თვითნებურად მიმდინარეობს მკურნალობა, რა გართულება მოდე მიდის უკვე ეს დევიტამინის ნაკლებობა ადამიანში? ზოგადად დევიტამინის დეფიციტი დღეს ეს მსოფლიო პრობლემაა და ძალიან იშვიათად მოიძებნება პირი, რომელსაც დევიტამინი ნორმაში აქვს, ისე რომ არ აქვს ჩატარებული ნორმა. ნორმა არის ასეთ განსაზღვრებად? ნორმა არის, კი, არის 30-დან ზემოთ, 30-დან 100-მდე, ანუ 20-ის ქვემოთ არის საკმაოდ გამოხატული დეფიციტი, 20-დან 30-მდე ეს არის დაბალი დევიტამინის ნაკლებობა. 30-ის ზემოთ უკვე ეს არის სასურველი ნორმის ფარგლები. 30-40 ეს არის სამის ნესხარი, მაგალითად ონკოლოგიურ პაციენტებში, იმიტომ რომ ონკოლოგიური დაავადებების დროსაც იმუნო
იმუნური სისტემის მდგრადობას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და დე ვიტამინი თვითონ ონკოლოგიური პროცესების მიმდინარეობასაც კი ამსუბუქებს, როცა ნორმაშია, ანუ დე ვიტამინის ნორმალური დონე. დე ვიტამინის დეფიციტი არის დაკავშირებული სიმსივნურ დაავადებებთან და როგორც კოვიდის შემთხვევაში, ასევე ონკოლოგიურ პაციენტებშიც აქტიურად მოვიხმართ და ნიშნავთ ყოველთვის და ვაქცევთ ამას ძალიან დიდ ყურადღებას. გართულებებს მეკითხებოდით, ანუ დე ვიტამინის დეფიციტის ფონზე არის ჰიპოკალცემია, იმიტომ რომ დე ვიტამინი განსაზღვრავს ორგანიზმში კალციუმის და ფოსფორის ცვლას. როცა დაბალია დე ვიტამინის სისხლში, ადამიანი რაც არ უნდა დიდი რაოდენობით მიირთმევდეს რძის პროდუქტს, ანუ კალციუმით მდიდარ პროდუქტებს, სამწუხაროდ არ ხდება მათი შეწოვა. და ისევ ხდება, არის ორგანიზმში კალციუმის დეფიციტი. ხშირად არის ხოლმე, რომ მოგმართავს პაციენტი და ამბობს, რომ დაბალი მაქვს კალციუმი და სვამენ კალციუმის პრეპარატებს. ანუ საწყისი რაც არის, აქ არის უფრო მნიშვნელოვანი, რომ რატომ არის ეს კალციუმის დეფიციტი, ის ნახოთ, იმას მივხედოთ და შესაბამისად კალციუმის დეფიციტის მოგვარება საკვები პროდუქტებით არის ძალიან მარტივი, დე ვიტამინისგან განსხვავებით. დე ვიტამინის საკვები პროდუქტებში ფაქტობრივად არ არის, ხოლო კალციუმით მდიდარი არის რძის პროდუქტები და ბოსტნეული მწვანე, რომელიც ყოველთვის მოიხმარება და არ არის ამის პრობლემა, რომ საკვებით ვერ მივიღოთ კალციუმი. ერთ-ერთი გართულება არის ჰიპოკალცემია, რომელიც ცალკე კალციუმით პრეპარატით მკურნალობას არ არის საკმარისი, თუ არ ხდება პირველ რიგში დე ვიტამინის დეფიციტის აღმოფხვრა. გასაგებია, ერთი მინდა გკითხოთ კიდევ, აი ბავშვებში თუ არის, აი რამდენად ხშირია, იმიტომ რომ შეიძლება რაღაც ასაკში შევივსოთ და აი ახალშობილებიდან ინიშნება. თუ შეიძლება პედიატრი, ეს უფრო პედიატრების თემაა, მაგრამ რა თქმა უნდა ახალშობილებში ინიშნება დე ვიტამინი შესაბამისი დოზით, ორ წლამდე საშუალოდ ნიშნავენ. გასაგებია. გადაცემის ბოლოს მინდა გკითხოთ, საკმაოდ საინტერესო პასუხები ქონდათ და რჩევები, რეკომენდაციები, მაგრამ კიდევ ერთხელ რომ შევაჯამოთ, აი ვისაც აქვს პრობლემა დე ვიტამინის და ზოგადად როგორც თქვენ აღნიშნეთ, სოფლიო პრობლემა არის და ალბათ ბევრსაც უხებს ჩვენს გარშემოც, რამდენად ხშირად მოგმართავენ თუნდაც თქვენ ამ პრობლემით საქართველოში და რა რჩევებს და რეკომენდაციებს მიცემდით გარდა მედიკამენტისა, რით შეიძლება მზის ხივის გარდა თუნდაც პროდუქტით ის შეიძლება შევისოთ ეს ასე ნაკლებობა დე ვიტამინის რჩევები და რეკომენდაციები და შევაჭამოთ გადაცემაც. დე ვიტამინის როლი რო ძალიან მნიშვნელოვანია, მაგაზე ყველა შევთანხმდით და ყველასთვის ცნობილი ფაქტია, ყოველთვის უნდა ვეცადოთ, რომ ზის ხივები მცირე რაოდენობით ყოველდღიურად რეგულარულად გარკვეული დოზით, ანუ თუ გვიწევს მუდმივად შენობაში ყოფნა, რაღაცა პერიოდი მაინც გამოვნახოთ, რომ ზეზე მზის აბაზანები მივიღოთ, ანუ ზეზე გავჩერდეთ. მნიშვნელობა რამდენი წუთი ვიქნები თან საათი? საშუალოდ 15 წუთი, 20 წუთი, ნახევარი საათი. ნორმალური იქნება, თუ ამას აქვს რეგულარული და ხშირი ხასიათი. საკვები პროდუქტებით, უფრო რძის პროდუქტების მიირთმევას ურჩევდი და ყურადღება მიექცეს, რა თქმა უნდა, ორსულობის პერიოდში დე ვიტამინის დონეს, ასევე ხანდაზმულ პირებში, იმიტომ რომ ძვლის მინერალური სიმკვრივის დაქვეითება არის ასევე საკმაოდ მნიშვნელოვანი დეტალი, გასათვალისწინებელი ხანდაზმულ პირებში, მენოპაუზის მქონე პირებში, ქალბატონებში, რა თქმა უნდა, ასევე მნიშვნელოვანია დე ვიტამინის ნორმალური დონე, რომ აი ასეთ შემთხვევაში გაკონტროლდეს, ანალიზი გაკეთდეს და დაინიშნოს შესაბამისი მკურნალობა. ძალიან იშვიათად შევხვდებით პირებს, რომელთაც არა აქვთ დე ვიტამინის დეფიციტი და როგორც წესი აი 100-დან 95%-ში ანალიზით დაბალი არის ხოლმე და თითქმის ყველა სჭირდება მკურნალობა, იმიტომ რომ საკვები პროდუქტებით ფაქტობრივად ვერ ვიღებთ და აი სქესობრივად რო აღნიშნოთ, მამაკაცებში თუ ქალებში თუ არ აქვს მნიშვნელობა ამას ყველასთან ერთად მიდინარეს? ესე კვლევებზე დაყრდნობით არაფერი ამაზე ინფორმაცია არაფერი არ გვაქვს, რომ განვასხვაოთ, თუმცა არ ვფიქრობ, რომ აქ სქესი რამეს განსაზღვრავს. გასაგებია. კი. მადლობა ძალიან დიდი კიდევ ერთხელ გადაცემაში მონაწილეობისათვის, საინტერესო რჩევებისთვის. მე კი ჩემს მსმენელს შევახსენებ, რომ დღევანდელ ჩვენს გადაცემაში ვსაუბრობდით მსოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე აქტუალურ პრობლემაზე, დე ვიტამინის შესახებ. ზოგადად რა არის დე ვიტამინი, რამდენად მნიშვნელოვანი არის ის ადამიანის ორგანიზმისათვის, რა იწვევს მის დეფიციტს, როგორ ხდება მკურნალობა, რა პერიოდში უნდა მიმართოთ ექიმს. ამ და სხვა კითხვებზე ჩვენს გადაცემაში პასუხობდა გადაცემის სტუმარი გახლდათ თამარ ჩადუნელი.
ჩადუნელი, ენდოკრინოლოგი. მადლობა თამარ კიდევ ერთხელ, რომ მიიღეთ მონაწილეობას ასეთ საინტერესო, ასე ვთქვათ, აქტუალურ პრობლემასთან დაკავშირებით. დაგემშვიდობებით, კარგად წადებოდეთ. მადლობა ასევე, კარგად იყავით ნახვამდის. მე კი ჩემს მენეს და მაყურებელს მომდენო ხუთშაბათამდე დავემშვიდობები, მომდენო ხუთშაბათს უკვე ახალი თემით დაგიბრუნდებით ნახვამდის.